დღეს გიერთდებით შეპირებული ვიდეო ეთერით. Მე მინდა რომ ვისაუბრო აღნიშნულ თემაზე გოგაშვილთან დაკავშირებით, რაც საქართველოში ახლა დღეს ყველას თვალში ხვდება ესე უხეშად და გამოხატო არა მარტო ჩემი პოზიციები, არამედ გოგაშვილი ჩემ პოლიტიკურ რიტორიკაში დღეს და აგუშინ არ გაჩენილა, მე ამ მოვლენაზე ვლაპარაკობ უკვე ძალიან დიდი ხანია, დაახლოებით 2018 წლიდან, არა, 2017 წლიდან უკაცრავად. მინდა ყველა მიცოდეს, რომ ძალიან ცუდად კი გამომდის ახლა დაჭერილ ადამიანს, საერთოდ წაქცეულ ადამიანს წიხლი არ უნდა დააჭირო, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი რაღაცა. ბუნებაში არსებობს რაღაცა კანონზომიერება. ყველაფერს პოლიტიკური ენით ასე ვერ გადმოსცემ რა. ადამიანი არც ერთი ბოროტება, რომელსაც შენ ადამიანებთან გააკეთებ, ის არ არსებობს, რომ დაიკარგოს. ეს ყველაფერი ბრუნავს როგორც ბუმერანგი. აუცილებლად ეს ადრე თუ გვიან დაგიბრუნდება. მაგრამ გოგაშვილის შემთხვევაში რაც მოხდა, ასე პირდაპირი წესით ღმერთმა საზოგადოებას ხალხს და ალბათ თავის ოჯახის წევრებსაც ესე პირდაპირ, ჩვენ გვეჩქარება ადამიანებს, თორე რა არის ღმერთისთვის 5 და 10 წელი, არაფერი ხო ადამიანები. გოგაშვილი თავისი წარსულით, როგორც ასეთი ქართულ ოცნებას ოდიოზური მიდგომები ახასიათებს და მაგალითად მიძინა ივანიშვილი შეიძლება ერთ დღეს მოუნდეს და მე სწორად ვთქვა გენერალური შტაბის უფროსი გახადოს, ან მაგალითად გოგაშვილი, რომელიც უშიშროების სამსახურებთან არანაირ შეხებაში არ იყო ეს კაცი, ხო? თავისი პრეისტორიით და თავისი წარსულით ჩვეულებრივი ხორცის გამყიდველი იყო. ყასაბად მუშაობდა მანამდე, სანამ ხორცის გამყიდველად დაწინაურდებოდა, მაგრამ შემდეგ პირდაპირ აი ამ მეხორცეთა დახლიდან აღმოჩნდა უშიშროების სამსახურებში. არა თუ დამწყებ სამსახურებში, აი და როგორი ციტყო არსებობს, ყველგან თავისი რანგირება ახლა სამოქალაქო საზოგადოებას ყველაფერს უსაფრთხოების ენაზე და სამხედრო ენაზე ვერ დაუყარ რა. მაგრამ ის კატეგორია, ვინც მიყურებს, კარგად მიხვდება, მე არ ვაპირებ აქ სამხედრო და უსაფრთხოების ენით არტიკულაციას. უბრალოდ გასაგები ენით მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ სამსახურში ყველგან სადაც მიდიხარ არის იერარქია, ან დიდიდან დაწყებული, აინ თუნდაც პატარიდან დიდამდე. აი ჩვეულებრივ სკოლაში ხო შედიხარ, ჩვეულებრივ ხო ყველას გვისწავლია სკოლაში რა, მოსწავლიდან დირექტორამდე. ხო არის გარკვეული იერარქია, იქ სასწავლო ნაწილია, იქ პედაგოგია, მთელი ისე ხო არის იერარქია. ასეა უშიშროების სამსახურებში. გოგაშვილი პირდაპირ ხორცის გამყიდველობიდან უშიშროების სამსახურებში მივიდა სპეცსამსახურების უწყების მინისტრის მოადგილით. რეალურად ეს იყო დე-ფაქტო უშიშროების მინისტრი, კაცი, რომელსაც ხელი ჰქონდა გახსნილი ყველაფერზე. აი ეს ის პერიოდია, როდესაც გომელაური არის უშიშროების მინისტრი და მაგრამ ყველა საქმეს აკეთებს ეს გოგაშვილი. არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ ამ ადამიანმა რა გააკეთა. ამას ჰქონდა ოფიციალური კუთხით ჩაბარებული კონტრტერორისტული საქმიანობის საქმიანობაზე ზედამხედველობა, მაგრამ რეალურად ეს ერეოდა ყველგან, მათ შორის ერეოდა პოლიტიკურ საკითხებში, იმიტომ რომ მთელი უწყება და არ გაგიკვირდეთ და არც გაგიკვირდებათ, რომ უშიშროების სამსახურები ეს არის პოლიტიზირებული უწყება, ის არაკეთებს დიდი ხანია თავის კონსტიტუციურ ფუნქციას, ვალდებულებები მოხსნილი აქვს სახელმწიფოს წინაშე და ემსახურება ერთ კაცს, ბიძინა ივანიშვილს, როგორც სააკაშვილს ემსახურებოდნენ აქამდე, აქ არაფერი არ შეცვლილა. ერთში მიდის მოვლენების ანოტაცია და ამ ყველაფრის განმეორება, ასე გეგონება, რეინკარნაცია ხდება ძველი რეჟიმის. ხო და ამის შემთხვევაში რატო შეიცვლებოდა ყველაფერი? უბრალოდ იფიქრეს, რომ ხორცის გამყიდველია და ამოგვადგება მიასნიკი. შეეცადნენ, რომ ეკეთებიათ ამის ხელით ვინძური საქმეები და მერე იოლად, როგორც ტუპიაკისთვის დაებრალებიათ ეს ამბავი. Ну, რა თქმა უნდა, პიროვნება აღმოჩნდა ძალიან ამბიციური. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იმასაც კი გაიძახო და გარკვეულ თავყრილობებზე, რომ ერთი ბიძინა ივანიშვილია საქართველოში და მეორე უკვე მე ვარო რა. საერთოდ არ მინდა ოჯახ შევეხო, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ოჯახი, მაგის დააკავებაზეც ვილაპარაკებ, შევაფასებ მაგას როგორც სამართლებრივად, ისე
მორალურადაც, მაგრამ ეს მისი შვილი არის ხო, ის ვაჟკაცი კიკინიანი, რომ გამოდიოდა ქართული ოცნების ოფისთან და ბიძინა ივანიშვილის დედა ვინ შეაგინაო კაცო, გინდა ივანიშვილისთვის შეგიგინებია დედა და გინდა ჩვენთვის. ფაქტიურად მოწამლული იყო მთელი მისი ოჯახი აი ამ იდეით, რასაც ქვია ქოცური იდეა. აი ეს არის რეალობა, ეს რა მე რასაც ვსაუბრობ, ყველაფრის ფოტო მტკიცებულებით არგუმენტირება შემიძლია ამის, მაგრამ 2017 წელს მე როდესაც დამითხო ეს, ანუ 2016 წელს როცა დამითხო ახიდაშელმა შეერახებული ძალებიდან, ფაქტიურად მე პირდაპირი შეხება მქონდა დაზვერვის, კონდაზვერვის და უსაფრთხოების სამსახურებთან. ამიტომ გოგაშვილი ამ პერიოდში 2018 წლამდე ჯერ კიდევ რჩებოდა სახელმწიფო უშიშროების უსაფრთხოების სამსახურებში და რამულენებიც ვითარდებოდა იქ და ის მოგზავნილი აგენტურა შემდეგ ჩემთვის, რომელიც სამოქალაქო ცხოვრების და სამოქალაქო აქტივიზმის პროცესში მე როგორც ნომენკლატურას ისე მიგზავნიდნენ, ყველა გადიოდა გოგაშვილის ხელში, აბსოლუტურად ყველა აგენტი. იქნებოდა ეს ჩვეულებრივი რიგითი ინფორმატორი დაბალი შრიდან, თუ იყო ეს მეძავები, რომელიც ძირითადად ვერბოკის ქვეშ ყავდათ აი ამ სპეცსამსახურებს, ხო? ყველა გადიოდა გოგაშვილის ინსტრუქციას. რა თქმა უნდა, მე ამ აგენტურის სახელებიც ვიცი, გვარებიც ვიცი, უამრავი მათგანი გადმობირებული მყავს პირადად, უამრავი მათგანისთვის დამივალებია კონტრმოქმედების ჩატარება, ჩამოტარებია კიდევაც, იმიტომ რომ შესაძაც უწყებაში ფაქტიურად არაპროფესიონალიზმი ყვავის, იქ ყველაფერი მოსულა. და მით უმეტეს, როდესაც ჩემ თავზე არ მინდა ვილაპარაკო, ნუ როდესაც 10 წელი იმსახურებ, თუნდაც 5 წელი იმსახურებ, თუნდაც 7 წელი იმსახურებ სალომან უწყებაში და გარკვეული გამოცდილება კი არა გაქვს, ნუ მონაწილეობა გაქვს შენი ოფლი, შენი სისხლით აი ამ უწყებასთან, ხო? სპეციფიკას იცნობ. და ახლა რა, რო წამოდი უწყებიდან თუ გამოგიშვეს და ამით რა შეიცვალა, შენი გამოცდილება ხო შენთან დარჩა რა? პაგონი ხო არ არის ვინმე სამხრე მოგახიოს რა, გითხრას ეს შენი არ არის. ეგრე ერთი გამოთქმისა არ იყოს, ცოდნა მუდამთან შენია, მუდამ შენთან ამ ყოფილი, მას გეცილების ვერავინ არ არის გასაყოფელი, ესეთი ვარიანტია, რჩება ეს გამოცდილება დროთა განმავლობაში. ამიტომ როდესაც მე ეს აგენტურა, გოგაშვილის მოგზავნილი აგენტურა ხვდებოდა, მე აი ამათთან ურთიერთობით უკვე ხვდებოდი საქართველოს უსაფრთხოების სამსახურები რა ფსკერზე იყო. არ დაგიმალავთ, ამას ყოველთვის ხვდებოდი. იმიტომ რომ ახლა იცით რა არის, გოგაშვილი რო გამოდის და იძახის, რომ აი მე იმიტომ მომივიდა ეს ყველაფერი პატრიოტიზმის, რომელი პატრიოტიზმის გულისთვის მომივიდა ყველაფერი. ძალიან მარტივად ავიღოთ, აი დღეს დღევანდელ პოლიტიკურ ცხოვრებაში საქართველოში რა, აი ესეთ აღტკინებულ ადამიანებზე, როგორიც არის გოგაშვილი, როგორიც არის კიდესვეთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, ამას არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ როგორც ეს კაცი დაიჭირეს, მე თქვენ შემიძლია განახოთ ჩემი პრეისტორია, სულ ვიძახოთ და ვაკეთებით დემონსტრაციას ამის ნაძირული საქმიანობის. კაცი მოვიდა თანამდებობაზე სოციალურად დაუცველთა სიიდან. მე პირადად ხო არანაირად არ ვამცირებ სოციალურად დაუცველებს, დიდად სოციალურად დაცული არავინ არა ვარ ჩვენ ქვეყანაში, საქართველოში ვამბობ, ვინმე საფრანგეთში არ შეგეშალოთ. ხო, უბრალოდ მე რისი თქმა მინდა, იცი, ჩემთვის ყოვლად დაუჯერებელია და ყოვლად მიუღებელია, რომ ადამიანმა ესე რადიკალურად განიცადოს თავისი ფინანსური აღმატება, როგორც გოგაშვილმა განიცადა რა. კალოშებით მოვიდა ეს შობელ ძაღლი და მილიონერი გახდა. იქ არ დაიკრო შირაკის, ელდარის, ყიზლარის და მართლა ამ დიშლარმა იმდენი ქონება გადააფორმა თავისი ცოლიდების, თავისი ნათესავების, თავისი შვილების, თავისი ბიძაშვილების სახელზე. ამას ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება კი არა, ამას ვერ იზამს ნამდვილი მილიონერი. და იქ მისი შვილი გამოდის და იძახის, რომ არა, ჩვენ მილიონერები არა ვართ, აბა რა გინდოდათ მეტი თქო ჩემისებო? რა გინდოდათ მეტი? ისთვის გინდოდათ მიგეღწიათ? შენმა მამამ კი გასაგებია, ძალიან რთულია ეს ამ პოზიციიდან, ეხლა ალბათ ადამიანს უნდა უთანაგრძნო როგორც ქრისტიანმა და როგორც ღირსეულმა კაცმა და როგორც ადამიანმა, მაგრამ ნუ რა უქნა რა, აი უბრალოდ არ გვაძლევს იმის საშუალებას მორალი, რომ ეს გავაკეთოთ. იმიტომ რომ ეს გოგაშვილი არისო, როცა მაჩალიკაშვილი სახში შეუვარდა, მოდი შევაფასოთ ყველაფერი. გოგაშვილი ეხლა ამ საქმეში და საჭერი არის. ნამდვილად არის. გულახდილად გეუბნებით, ეს იმდენად იმიტირებული მასკარადია, ეს უფრო არის
საჩვენებელი ღონისძიება, როგორ დავსაჯოთ ურჩი ცხრები. Აი ესეთი ვარიანტია ეს და ერთ დღეს ივანიშვილმა ადგა და თქვა რომ მოუტყანით კარგი სტრაგი ამ გოგაშვილს და ადგნენ და მოუტყნეს კარგი სტრაგი. წამოაქციეს ძირს, დააჭირეს თავში წიხლი, სახეგასიებული მორდი ძის სასამართლოზე, სასამართლოზე მისი თანამონაწილეობა საერთოდ ამ პროცესში აიმე რას უყურა ეს შემათვა. ბიჭო ბუტაფორიულად მაინც შეინარჩუნეთ აი სპეცსამსახურებს მიმართავ აქედან რაღაცა ის ელემენტარული ფორმა, ნორმა, სახე რაღაცა დაიკავეთ რა თქმა უნდა. Როგორ შეიძლება რომ სპეცსამსახურის წარმომადგენელს მნიშვნელობა რა აქვს ეს ნიღბით იქნება, არ იქნება ნიღბით თუ რაღაც. მნიშვნელობა ამას არ აქვს. როგორ შეიძლება მისი მაიდენტიფიცირებელი ნიშანი ტელევიზიით იყოს ნაჩვენები. მოკლე მკლავიანი მაიკით დგას და აი აქ უკეთია ტატუირება ბეჭზე და ამას ანახებს ყველას. Არ ვიცი ახლა ზოგადად წესიერ სამსახურში ესეთი კატეგორიის მიღება არ შეიძლება, რას არ უნდა მაგარი კუნთმაგარი იყოს. არსებობს რაღაცა დებულებები სპეცსამსახურის თანამშრომლებისთვის, რომლებმაც თავიანთი მაიდენტიფიცირებელი ნიშნები არ უნდა გამოამჟღავნონ ესე პირღიად და საჯაროდ. იქნება ეს სპეცსამსახურის თანამშრომელი, ოპერატიული თანამშრომელი, ანალიტიკური დეპარტამენტის თანამშრომელი, რაღაცა ფორმაში ეს ყველაფერი უნდა ჩაჯდეს, უნდა ჯდებოდეს. ერთი სასამართლოზე ახლა კი რაც არ უნდა ნაზირა და რაც არ უნდა აგრესიული პიროვნება იყოს, აგრესიული ნამდვილად არის გოგაშვილი, იყოს ხო გოგაშვილი. როგორ შეიძლება გამოხვიდე და ეს სასამართლო პროცესზე ავტომატით დაადგე ასე თავზე და აქ ხელზე ნაკოლ გაუგეთია ეგრეთ წოდებული დატოვება სპეცსამსახურების წარმომადგენელს. ჩემთვის ეს არის სერიოზულად მიუღებელი საქციელი. აქ არის სახელმწიფო სახე მარტო ამ ორ სიტყვაში, რაც გითხარით. ეს არის არანორმალური, ეს არის ყოველნაირად საზიზღარი რაღაცა მომენტი. მერე მეორე თემა. იქ რო გამოდის მისი ქალბატონი ამისი, რა ქვია, ამ გოგაშვილის და იმას გაყვირის, რომ ჩემი ქმარი გმირია, ესე მოდით რა, გმირად შერაცხვის სიუჟეტი საქართველოში იმდენად გაუფასურდა. საერთოდ ჩობია გმირობაზე არ ვილაპარაკოთ. გმირის სტატუსი, როგორც ასეთი კლასიკური გაგებით ეს ნიშნავს, რაღაცა აი იდეების გულისთვის თავგანწირულ პიროვნებას, რომელიც სასურველია რომ იყოს მიცვალებული. იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ყველას აქვს შეცდომის უფლება მოკვდავის, მაგრამ გმირს არ აქვს ამის უფლება. და გმირი ეს არ არის ლიდერი, გმირი არის მაგალითის მიმცემი და მე არ მგონია რომ გოგაშვილი იყოს მაგალითის მიმცემი. უბრუნდები მის საქმიანობას რა, ეს გოგაშვილი დიდი ხნის დასაჭერი იყო აი თუნდაც იმ პანკისის მოვლენებზე, რაც გააკეთა ცხონებულ ბავშვთან მიმართებაში, აგერ თემილან მაჩალიკაშვილს მამამისის სახლში შევარდა, შუბში ტყვია კრეს და დააგდეს იქ ბავშვი ძირს და მერე რომ ყველაფერთან ერთად კომპეტენცია არ ეყოთ, ადგნენ და ეს არა ქვია ქვედაიმიდან რაიონიდან ამოიტანეს ხელყუმბარა თელავიდან, როგორც მე მაქვს ინფორმაცია და პანგისის ხეობაში მოკლულობა ბავშვს ჩაუდოეს ხელში ეს ხელყუმბარა. მერე რო ვერ ამტკიცებდნენ იმას ექსპერტიზის დროს, რომ ნამდვილად იყო ამის ანაბეჭდები, რადგან ეს თემა სადავოდ, მერე თითქოს ექსპერტიზაზე ეს ხელყუმბარა გასკდა. იდიოტიზმი რაღაცა რა. ძალიან ბევრი რაღაცა შემიძლია ჩამოვთვალო თუ რა აქვს გოგაშვილის ნაკეთები და ვის წინააღმდეგ. ახლა მე ჩემთვის პირადად ვახა მაჩალიკაშვილი ცხონებულის მამა ხო, მისი პოლიტიკური შეხედულებებიდან გამომდინარე ხო, დასაფასებელი კი არა, შეიძლება დასაგმობიც არის რა, ულახტილად გეტყვით, მაგრამ როგორც შვილიმკვდარი მამა და როგორც უსამართლო დაჩაგული კაცი ამ კუთხით, ნამდვილად მე მას უთან აგრძნობ მთელი ამ ხნის მანძილზე. მე 5 წლის მერე ღმერთმა ვახა მაჩალიკაშვილს კი არა, მთელ საზოგადოებას, მთელ საქართველოს დაანახა ის, რომ ძალაუფლება ადრე თუ გვიან თავდება, დრონი მეფობენ და არა მეფენი და შეიძლება ზუსტად ისეთი სცენარით მოხდეს შენი გასამართლებაც უფლის წინაშე, ჯერ კაცთა შორის და მერე როცა ამაღლდები იქ უფალთან მიხვალა, მერე იქედან სად დაგამაღლებს არავინ არ იცის. არის ესეთი კარმა ადამიანისეული, მე პირადად მჭირა მაგის ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, ბევრი შეიძლება არ ჯეროდეს, მაგრამ გოგაშვილის ცოლშვილის ტირილი ახლა თუ ვინმე სუხარია, ეს მისი პირადი საქმეა და მე უფრო მაფიქრებს, რომ აი სადამდე არ უნდა დავეშვა ჩვენ საზოგადოება და ადამიანები. ყველაზე მეტად იცით რა არის, აი ეს მოვლენები
როდესაც უყურებდი გოგაშვილის დაჭერას და მერე იძახის რომ ვიცე-პოლკოვნიკი კაცი ვარო იქ სასამართლოზე როთბა და გამოდის მაღალი ღირებულები შემიძლია ვიკითხო ამ ეგრეთ წოდებულ ვიცე-პოლკოვნიკს სად იყო უკვდან წამოაწოდებს უკვდან დათვლი სად იყო მაიორი სად იყო კაპიტანი სად იყო უფროსი ლეიტენანტი სად იყო ლეიტენანტი სად იყო სერჟანტი სად იყო კაპრალი და ასე შემდეგ ყოველ კაპრალის ქვევითაც არის კიდე რაღაცა წოდებები. ეხ, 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 რამდენი რამის თქმა მინდა, მაგრამ ამ ყველაფერს ახლა საზოგადოება შეხედავ სერიოზულად, არ შეხედავ, საზოგადოებას უყვარს სეირი. დღეს გოგაშვილი თურმე პოლიტპატიმარია, რომელიც ვიცე-პოლკოვნიკი ყოფილა უშიშროების, მაგრამ ქვევიდან იქამდე ვიცე-პოლკოვნიკი როგორ გახდა საყასბო დახლიდან, ეგ არავინ არ იცის. Ევრი სვამ შეკითხებს, ო აი ესეთი ფინანსური ზრდა განიცადა რაღაცა რაღაცა რაღაცა, ნუ ხო გასაგებ. ჩემთვის მაგალითად, ხო, ის უფრო მკივნეულია ესეთი იერარქიული ზრდა როგორ განიცადა და როგორ დაღუპა მთელი ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურები. ეხლა იცით რა იქ, ნამდვილად არ მჯერა გულახდილად გეტყვიეთ, რომ გოგაშვილს ვიღაცამ ეს არა ქვია მუნახა ავტომატი კალაშნიკოვი დადებული ლოგინის ქვეშ. სისულელია, ეს არის ბინძური ტაქტიკა ამ სპეცსამსახურების ჩადების და გაუბედურების. მე არ მეცოდება გულახდილად გეტყვით, ტანკი რო ჩაუდონ დღეს გოგაშვილს, მეტის ღირსია, აბსოლუტურად მეტის ღირსია. ეს არის შიდა ომები, შიდა ოპერატიული ომები, რომლებიც იყო მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების დროს, იქ ახალაია ებრძოდა იმას, რა ქვია, ეს თეთრი რვა პრიყვი შინაგან საქმე და მინისტრი რო იყო მერაბიშვილს და მერაბიშვილი კიდე სხვებს ებრძოდა და მაგან დაშალა მერე საბოლოო ჯამში ნაციონალური მოძრაობა. დღესაც ანალოგიური მოხდა, უბრალოდ ეს თავის ამბიციებს ვერ შეეგუა ეს პრიყვი, ეყასმე თავისი ქონები და არ დაკმაყოფილდა და დაიწყო სირბილი უცხოეთში და უფრო მეტის მოლოდინში აგეთა უფრო დიდი სისულელეები და ახალ უშიშროების მასალები რომ წამოღებული ჰქონდა და სხვადასხვა აგენტები წყავდა აყვანილი და როცა თანამდებობაზე ხარ დამიჯერეთ ძალიან ბევრი გეტენება და მაგალითად ძალიან პატარა მომენტს დავასახელებ, მაგრამ ახრახაძე კობა-კობალაძის მეგობარი ის მეორე მახაჩას რო უძახიან ის ნაბიჭვარი ესენი ყველა ტრაქში ეტენებოდნენ ამ გოგაშვილს. ახლა თუმის მე მისი ცოლშვილი იცის რაზე ვლაპარაკობ, ზოგს რამისცა, ზოგს რამისცა, ანუ ზოგირით იწაახალისა, ზოგი თანამდებობას დანიშნა, ზოგს ეს შეპირდა, ზოგს ის შეპირდა და მოკლედ დღეს გოგაშვილი პატიმარი რო არის, ეს ყველას დაავიწყდა გოგაშვილი და ეს კლიზმა ბიჭები ყველა გაჩუმებულები არიან გობალაძის ჩათვლით. თქვენ აქ მურაფელი ნუგა გაგვირვებთ, აქ ყველაფერი ცხოვრებისეული მოვლენებია, პრობლემა ამაში არ არის. პრობლემა იმაში არის, რომ დღეს ყველა კოც, მათ შორის რანგით ყველა არ ყოფილა, ხო, უშიშროების მინისტრის მოადგილე. ღიად გაეგზავნათ ეგრეთ წოდებული მესიჯი და ეთქვათ, რომ ჩემო გარგებო, კიდაც წასვლა, კიდაც ღალატია, ესეთი ფატალური შეიძლება იყოს შედეგი. ამიტომ გოგაშვილი როგორც ძაღლი, როგორც ტერორისტი კი არა, როგორც უკანასკნელი დონის კრიმინალი, ტერორისტი ძალიან მაღალი რანგია თავისი ცოდნით, მაგრამ ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია არანაირი ცოდნა, ლოგიკა, არ გააჩნია არანაირი ცხოვრების სტრატეგია და ხედვა, ეს უბრალოდ ესე ჩაავლეს ყურში ხელი, ტრაქში პანჯური ზილეს, სახეზე კიდე უარესი და დავაი შეგდეს და წაიყვანეს იქ და ჩააგდეს კრიმინალების კამერაში, სადაც ესეც ერთ-ერთი მეთოდია მოასმენი ეს იქ ღნავილი და კივილი. შემდეგ გამოიყვანეს იქედან და ზუსტად სააკაშვილის და გვარამიას კამერის ქვერდზე მოათავსეს ხალხს, რომელსაც თვითონ უსმენდა და ამამაძაღლებდა. ეს არის ზუსტად ის ტონი, რომელიც გააჩნია ბიძინა ივანიშვილს მტრებთან სალაპარაკოდ. ეს ის კობრა, არ ვიცი როგორც გინდა, თუ გინდა ანაკონდა, თუ გინდა რაც გინდა ის დაუძახეთ, რომელიც ძალაუფლებით მას ესუსტებს სპობს. სპობს და ეს გაგრძელდება მანამდე, სანამდე ქართველი ერის ფსიქოლოგია არ შეიცვლება მართველებთან და მთავრებთან მიმართებაში და მანამდე, სანამ ქართველი არის აერი არ იტყვის, რომ არათუ პიროვნებებმა უნდა მართლოს ის, არამედ კანონმა.
კალონი უნდა იყოს მოკლეო, რომაელები ამბობენ, რომ ყველაზე უცოდინარმა კაცმა გაიგოს დღეს იმხელა კანონებს იღებენ, პირველ რიგში არა თუ უცოდინრებმა, არამედ თვითონ რო ნასავლები არიან ძალიან იმათმაც არ იციან ეთყობა. Minda, am pălat ferze, upro, sigur mi se uli, sau bare, imitor, rodesat, aia se roguri, cinicuri, politica, tu averi, tu strategia, conda, am mecasbes. Mecasbe, ho, mecasbes, imitor, roguri, boin și calaven, sa horce masala, sa se mugla, macelica și ușuli, da? Fakti, e sa se tak, nu armii, dacă idem zime si tu obi cam uire, nu am tragedia asta, nu m-ar trebui și mare, asta e zam trei aluba egetia. E ca că ta guga și ilma, guga și ilta nerta ce în tu înșeile, ba, harit să de tmagra mic, macialica și ilis, sacme și alis, patache gomila uris, da, ubralo de scaudat bricot, că zam ilic și msrule blatore, tel operația sa, figmov da, gomila uri, Come la urma mia, ma da tu già si è sbagliato spatile, vai caravina ripicro tro, si è salate, si è arabi sarà per le arce, si è. In ciò di nuovo lo drudda, bali hobe i goda, i catura razza, arricne buda problema, realura di ro, is shem trovaro, lo disa cevi di nama tu già si. Telefoni e gona ti era rim, bosci scelcida, spezzas mil muga, morta, hella, morta, tausci, mitoro, non lo disa scugashvili, marta, operazia, scuola, ci sa se da su deba e se dice degit. ეს არ არის პირველი შედეგი, ესეთი შედეგი უკვე იყო მანამდე ბერისალოვსის ქუჩაზე, მაგაც ცოტა მოგვიანებით განვიხილავ. ხო და საბოლოო ჯამში ესეთი გვამი, როგორც ბოინში ხორცს დაკლავს კაცი, ისე დაკლა ის ბავშვი იქ მამამისის თვალწინ იმის ლოგინში ღამით, როცა ნებისმიერ შეიძლება ეძინოს. გადაიანგარიშეთ ეს თქვენ თავში ვინმე თქვენ შულს ასე ღამე რო გაუგეთოს საკუთარ სახლში ღამით და შემდეგ შეხედეთ ამ მოვლენებს თქვენი გადასახედიდან და არა ჩვეულებრივ რაღაცა დადგმული თეატრიდან ეგ რაც ხდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, მაჩალიგაშვილის ალხაზ მაჩალიგაშვილის გააზრების, პოლიტიკური გააზრების მომხრე არათუ ვარ, არამედ მისი პირველი მგმობელი ვარ, მაგრამ ეს იმ რეალობას არ ცვლის, რაც მაგაც დამარხეს თავზე ასე უდანაშაულო. Ere rai cu ce tipulă sunt zime, își orom, rodesat am să cânți samartle brivi ganchilvat, avi da. Kogashvili ma muzebna misi agente, Mariam Kublashvili, Romeli Tsiho, Malchaz Machalikashvili, Natisavi, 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 Aropile. Da, doba și Ratkma unda așesvili, Steliam, Kvela pri strategia ușurubam, cam o irena emitoru es Mariam Kublashvili, Tavidan, ușurubis, Kazardili, Ego Național, Modra Obistros, ეხლა ვინც საყვარელი იყო მაგ მარიან კუბლაშვილის დღეს უკრაინაში კონდაზორვის სამსახურს ხელმძღვანელობს პირველი ნაცი და შემდეგ რა თქმა უნდა რაც იყო და შეგზავნის მაცალი მაჩალიკაშვილთან წარმატებით მან თავისი საქმე გინძურად გააკეთა რა თქმა უნდა რო შედეგი სათანადო არ დამდგარიყო ნაცემა ბევრჯერ ამხელეს ფოტაშვილის მერე მარიან კუბლაშვილი ამ საქმიანობაში ზოგადად ამ ქმნილების პრეისტორია რო ნახოთ როგორი ხელით შეკერილია ანუ უცხოენების მესამე კურსიდან პირდაპირ გახდა იურიდიული ფაკულტეტის წარმატებული მოსწავლე და დაამთავრა იქ რაღაცა დროზე ადრე და სანამ კათედრაზე იყო მანამდე იყო ადვოკატთა საპატიო კომისიის წევრი და იქ რაღაცას ხელმძღვანელობდა ძალიან ბევრი როგორ გითხრათ ხელით შექმნილი ეგრეთ წოდებული ყალბი ბიოგრაფია ეს ბუნებრივია ეს სპეცსამსახურს ჭირდება რომ ვინმე ჩახედოს უცებ თვალი მოიტყოს ამ პროდუქტს მაგრამ ეს ხო მოვლენებს არ ცვლის რა ეს იყო გოგაშვილის მიდგომა გოგაშვილის აგენტურა დღესაც რა თქმა უნდა დარჩენილები არიან ეგეთი არის მაგალითად ადვოკატთა კორპუსში ბატონი ზაქარიაშვილი ირაკლი ზაქარიაშვილი, რომელიც ბაჩუა ხალაიას ადვოკატი იყო, რომელიც როლანდა ხალაიას აქებდა და ადიდებდა და შემდეგ უცებ, როდესაც გოგაშვილი სისტემაში მივიდა, ამოუღეს მას კომპრომატები და დაუდეს მისი სექსუალური ცხოვრების, მათ შორის ეს ტიპი მამათმავალია, არის პედოფილური მიმართულების პიროვნება, ეს ჩემი გამონათქვამები არ არის, აგერ არის თვითმხილველი ყველაფერი ამისი, ირაკლი მილაძე, რომელმაც არაერთხელ
გაუკეთა მხილება ამ პიროვნებას და მის ბინძურ სექსუალურ უნებებს თუ დაახლოებით როგორ ცდილობდა ის ამ ყველაფრის გადმოცემას მათ შორის მცირეწლოვანი ასაკის ბავშვებთან, ამიტომ გულახდილად გეუბნებით, მე ეს არის ყველაზე ბინძური სისტემის, რომელიც უკვე კოშმარულ მდგომარეობამდეა მისული, ყველაზე ბინძური თანამშრომელი, რომელიც ღუპავს ქვეყანას, ღუპავდა ქვეყანას და ყოველ შემთხვევაში იმ მომენტში ღუპავდა ხელისუფლებას, იმიტომ რომ ქართული ოცნებისთვის საერთოდ გოგაშვილი უკვე იყო ძალიან დიდი პრობლემა. ძალიან უხეში პრობლემა, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ ის არ დააკავა, არ დაიჭირა მაშინ, როდესაც რეალური დანაშაული ჩაიდინა მაჩალიკაშვილთან მიმართებაში. სისტემა ბოლომდე მიათრებდა მკვლელს, ბოლომდე მიათრებდა ამ ასილიზაციის ნაყოფ ნეყვს გოგაშვილს, მაგრამ როგორც კი ტრაექტორია შეიცვალა და პირველად გამოიყენა ბიძინა ივანიშვილის სახელი, გოგაშვილი ესეთ ვითარებაში აღმოჩნდა ძირს. უფრო სწორად კი არა, აღმოჩნდა, დაინარცხა ძირს ფაქტიურად, ასე ქვია მაგას. ამიტომ ჩემოკარგებო, ეს პროცესები, რა თქმა უნდა, ლოგიკის დონიდან გასული პროცესებია. დღეს ახლა უყურებ საოცარ მოვლენებს, მათ შორის დღეს ვკითხულობდი საოცარ სტატიას ალიაში, ეს იყო ლევან ჯავახიშვილის სტატია, სადაც სპეცსამსახურის ყოფილი თანამშრომელი მის საკუთარ ცხოვრებაზე ყვება თუ როგორ დაიჭირა გოგაშვილმა იმის გამო, რომ სესიაშვილის, ირაკლი სესიაშვილის და ერთ-ერთი ბიზნესმენის აუდიო ჩანაწერი მოიპოვა და მიიტანა პროკურატურაში, სადაც ირაკლი სესიაშვილი ეცდებოდა კორუფციულ გარიგებას. იცით, როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი? ეს აუდიო ჩანაწერი გააქრეს, ეს ბიჭი დაიჭირეს და გოგაშვილმა, ფაქტიურად გოგაშვილი იყო მოსამართლე, იმიტომ მოსამართლესაც ესენი ეს ნიშნავდა გოგაშვილი, ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც ეს ნიშნავდა და ყველაფერ საერთოდ მართ აღმასრულებელ გოლში, სასამართლო რგოლში, ჟურნალისტების რგოლში, პროპაგანდის რგოლში, იქ ძალოვან რგოლში, ყველაფერს წვედდა გოგაშვილი, წვედდა. ჰქონდა მას ამხელა უფლება მოსილება, მანამდე ჰქონდა ეს, სანამდე ჩათვალეს, რომ ეს მარტო ბრიყვი აღარ იყო რა. და ამას ჰქონდა უფრო დიდი ამბიციები და უბრალოდ ამის მოთმენა აღარ შეიძლებოდა, იმიტომ რომ იმხელა სისულელეებს აკეთებდა ნელ-ნელა, უკვე სისტემას ზირავდა თავისი იდიოტიზმით. თავიდან ბოლომდე იყო საფრთხე, იყო ბომბი ქართული ოცნებისთვის, ეგ იყო ბომბი. ამიტომ იძულებული გახდნენ რომ მოეშორებიათ, რომ მოეშორეს. ერთადერთი რა ისაც ისწავლა ამ მეხურცემა მოშიშვების სამსახურებში, ეს იყო კომპრომეტაციის ხელოვნება და ამ კომპრომეტაციის ხელოვნებით ბიძინა ივანიშვილის კომპრომეტირებას ცადა, მაგრამ რას იზამთ, ეტყობა ვერ შეხედა იმ მოვლენებს, რაც დაემკვალა. იცით, ესეთი ანდაზა პატარა ზღარბი რო ცხენის ფეხებში მოხვდება და ნისლია რა, ხო, და ეს ნისლი ოდნავ გაიფანტება და შეხედავს ხარბი, რომ ცხენს მუცელი აქვს, მაგრამ ვა, ეს რა ვნახიო, დაიყვირებს ხარბი და ამ დროს ბურუსი არ გაფანტულა და ცხენი არ ვნახია რა. ბიძინა ივანიშვილთანაც ეგ მოუვიდა რა, ყვერები დაინახა ბიძინა ივანიშვილის და შეეძლო რომ იფიქრა, რომ მოდი რა ამ ყვერებში ხელებს მოკიდებ და დედას უტირებ, მაგრამ აი ესე აღმოჩნდა ბოლოს, აღმოჩნდა იმ ხალხის გვერდზე, ვინც ვისაც ვიგამიშვილა და იჭერდა. ახლა მეორე ვარიანტი, ყველაზე მნიშვნელოვანი, მე მინდა ვილაპარაკო იმ თემაზე, რომ აგენტურა და გაატანილი ინფორმაცია ყოშირობის სამსახურიდან, ეხა მადლობას ნამდვილად ვერ ვეტყვი გოგაშვილს რა, იმ პატარა მოტივის გამო, რომ ეს მადლობას კი არა, დედის გინებას იმსახურებს ყოველ მეორე სიტყვაში, მაგრამ ის უშიშროების მასალები, რაც გატანილია და მათ შორის რაც ჩემხელში მოხდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ის არის გატანილი ბატონი გოგაშვილის. გოგაშვილის წყალობით ვიცი, რომ უშიშროების სამსახურები ზუსტად მითვალთვალებდა, ზუსტად ყველაფერში მაკონტროლებდა. უშიშროების სამსახურებმა შეასრულეს ჩემზე თავდასხმა, რომელიც ოფიციალურად მოაწყვეს. იმ ბატაკებში ყველაფერი გაწერილია და მე აბსოლუტურად ამას ყველაფერს ამ დღეებში წარმოგიდგენთ. გოგაშვილის გატანილი მასალებიდან დავრწმუნდი, რომ ეს ეგრეთ წოდებული გავლენის აგენტი ბარბაკაძე, რომელმაც ჩემზე განახორციელა დავალები თავდასხმა, ნამდვილად იმართებოდა სპეცსამსახურების მიმართ. გოგაშვილის გატანილი ბატაკებიდან გავიგე, რომ პოსტივის ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი, რომელიც იყო
ამ რამიშვილის საყვარელი პარალელურად ის მონაწილეობდა ჩემ თავდასხმაში. ერთი სიტყვით, ძალიან ბევრი მასალა მომცა იმისთვის, რომ სტრასბურგის სასამართლოში ქართულ ოცნებას, როგორც მანკიერ ხელისუფლებას უჩივლებდა მოუგო პროცესი. ამიტომ გოგაშვილს რა გითხრათ ახლა აქედან, მადლობას ვერ ვეტყვი. ნამდვილად ვერ ვეტყვი, იმიტომ მაგას ეს კეთილი მიზნებისთვის არ გაუკეთებია, უდაოდ რა. შემიძლია გითხრათ, მაგრამ რასაც მე ფიქრობ, რომ უნდა გავაკეთო და ჩემი მისიაც ეს არის, საზოგადოების ფართომასებს უნდა გავაგებიო რა სისტემის კრიმინალთან გვაქშეხება, როდესაც ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას დამყნილი გვიზის ხელისუფლებასა თუ ოპოზიციაში. აი ახლა მე მინდა გითხრათ, თუ როგორ განვითარდება მოვლენები გოგაშვილის უახლოეს მომავალში, დააკარგიებენ მორალურ მდგომარეობას გოგაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, მეტად დამძიმდება მისი სულიერი მდგომარეობა, ვერც ილია მეორე უშველის, ვერც პატრიარქის უკანვალში შეძრომის მცდელობა, ვერც თავის გაწმინდანება, აგერ ხო უყურებ იმ ბოდველმა ეპისკოპოსმა, მხედრიონელმა, ყაჩაღმა და უბედურმა, რა განაცხადა, პირველი აგენტურა ეს ერთ-ერთი ქვეყნის აკენანალ მინდა ვთქვა, განაცხადა აგერ ხმამაღლა, რომ ესაო რა ქვია ჩვენო, მაგის ცოლიცა და კარგად ხვარიო, რაღაცას ბოდავსო და ან რუს, სანამ გარეთ იყო, სანამ თანამდებობაზე იყო, სოსო გოგაშვილის ყვერებისგან ღებულობდნენ კურთხევას, ეგრეთ წოდებული მამაოები. ეგ უნდა ვილაპარაკოთ სინამდვილეში, ეს იმიტომ რომ ეს რეალობაა, უძრობოდნენ ერთ ადგილზე, მაგრამ როგორც კი აღმოჩნდა თამაშგარე ვითარებაში და დღეს წაქცეულია, კარგად დაინახავს ბატონი სოსო გოგაშვილი, რომ წაქცეულ კაცს ცოტა მეგობარი ყავს. ამიტომ ყველა ირჩევს თავის ბედს ცხოვრებაში, ყველა თავის გადაწყვეტილებას იღებს ამ პროცესში და აქ ვერაფერს ვერ იზამს სხვა. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ როდესაც შეხედავთ გოგაშვილს, ან არ დაგებადოთ მის მიმართ არანაირი სიბრალური შეგრძნება, ეს არის მკვლელი, ჩვეულებრივი მკვლელი, რომელიც აბსოლუტურად სხვა ბრალით იხდის სასჯელს, მან უნდა მოიხადოს სასჯელი მაჩალიგაშვილის შვილის მკვლელობისთვის, ანუ უფლებამოვალეობების მინიმუმ გადამეტებისთვის, შემდეგ მტკიცებულებების გაყალბებისთვის, შემდეგ აუცილებლად უნდა თანშაულის დაფარვისთვის, ეს უმთავრესად. ამ ყველაფრის შემდეგ, რომ შეიკრიბება და შეჯამდება ეს ყველაფერი და იმშილებს ამას სასამართლო, ადრე იქნება თუ გვიან იქნება, ეს ასე იქნება. ყველაზე დიდი ტვირთი, რაც გოგაშვილის კისერზე უნდა იყოს, ეს უნდა იყოს მორალური ტვირთი, მორალური ბრალდება, რასაც ეს უკეთებდა ამაჩალიგაშვილების ოჯახს თავისი აგენტურით, თავისი ჩანერგილი ამ კუბლაშვილებით, ამ სხვადასხვა ნაბიჭვრებით, ნაზირლებით და ასე შემდეგ. აი ამის თქმა მინდა მე, თუ ყავთ შვილები, თუ ყავთ ნათესავები, მეგობრები, თუ მომავალი თაობა ყავთ, ანახეთ გოგაშვილის სახე და უთხარით, თუ როგორი არ უნდა იყო ადამიანი. აი ამის თქმა შემიძლია. დანარჩენი ახლა მისი დამკავებლები რატო არიან, მაგაზე უკეთესები ნაღდი გითხრათ, ახლა ამ ყველაფერს უყურებ შორიდან და არც მინდოდა დღეს ლაივი გამიკეთებია, მაგრამ რადგან შეპირებული ვიყავი ამაზე ბევრმა მომწერა, ჩავთვალე საჭიროდ, რომ ეს საზოგადოების ფართო მასებს უნდა ენახა. გადავწყვიტე, რომ ამაზე მელაპარაკათ, რომ მე გოგაშვილთან მიმართებაში ვლაპარაკობ უკვე წლებია. და გოგაშვილი, როგორც მანკიერი სისტემა, ეს მეტამორფოზა, საზიზღარი, ტარაკანა, ხო აი ეს რომ ბიუჯეტს აზის კისერზე, მოდი ილაპარაკოს ის მისი შვილის ახალგაზრდა დასაქმებული, აი ეს ერთი მინეჩიცა, მეორე აგერ კულლებიანი ვაჟკაცი, ის მისი ცოლის აზიზღარი, რას აკეთებდნენ ქვეყნის ბიუჯეტის კისერზე, ამაზე ილაპარაკოს და ამაზე ჩამოყალიბდეს რა. იქ რო რაღაცას მიედება და მოედება და აკეთ პატრიარქი და იქით რუსების აგენტებს ამხელდი, რისი მხილებელი ხარ დოქსო პულოშინა ფიჩვარო, ჩვენ მაინც არ გიცოდეთ ვინა ხარ სინამდვილეში, ერთი ტიპიური აყრულებული მდაბიო ხარ პლებეი, რომელიც შემთხვევით აღმოჩნდა იქ სადაც არ უნდა აღმოჩენილიყავი და შემდეგ ააკეთე ის რაც არ უნდა გაიკეთებია. შენ არის ხალხი პრინციპი საშინელი ხალხია, იმიტომ რომ სადაც ჭამენ იქვე ჯვამენ სოსო, ამიტომ შენ აღმოჩნდი იქ საბოლოოდ სადაც შენი ადგილიო, არანაირად პატიმარი არ ახარ, შენი ცოლი ტყვილა ინჭიხება, კვერცხი არ დადოს ერთი ადგილით, პოლიტპატიმარიც მაო რო იყო შენ,
ამისთვის პოლიტიკურმა დევნილებმა, პოლიტიკურმა პატიმრებმა უნდა მოქცეს რეზოლუცია და უნდა გაღიარონ შენ ამათ პირველ რიგში. Მე რატო უნდა გაღიარო შენ პოლიტიკურ პატიმრად? რა გაიგეთებია შენ ცხოვრების მანძილზე დისიდენტური? Შენ ოჯახს რა გაუკეთებია? ძმა დაუჭერია ჩენი შვილი დაუჭერია ჩენი მამა დაუჭერია ჩენი თუ რა უქნიათ? Რომელი დისიდენტი ხარ შენ? შენ თანამდებობა ვერ გაიყავი, ის გავლენა ვერ გაიყავი, კომპრომეტაცია სადე შენი ყოფილი ხელმძღვანელები სადაც ჭამდი იქ რო ჯვამდი და რომელი დისიდენტი ხარ? რომელი ქვეყნისთვის თავგანწირული რაინდი ხარ? სოსო არა ხარ შენ თავგანწირული რაინდი? ამიტომ პროსტო დაგვრდით ამ პროცესებს და ძალიან ცუდ რაღაცას ვიტყვი, მაგრამ უნდა ვთქვა რა, აი ხალისეთ ამ რეალობით, იმიტომ რომ რაც არ უნდა იძახოს მაჩალიკაშვილმა, რომ მე რაღაცა გულის სიღრმეში მისცოლშვილს გაუგე, ეს არის მისი მოსისხლე მტერი, რომელსაც მაჩალიკაშვილი ვერასოდეს ვერ გაუგებს. რაც მეტი უბედურება მოხდება იმ ოჯახში, მაჩალიკაშვილი იქნება მით უფრო ბედნიერი. ეს არის ადამიანური სიმართლე. წარმოუდგენელია შენ შვილი ხორივით დაგიკლან სახლში და იმათი ოჯახის ცუდი წყინდეს. ეს არის ადამიანური ბუნება, არ დაიჯეროთ. იყავით რეალობასთან ახლოს. მაჩალიკაშვილი კიდე ქრისტიანი არა, იმას სხვა მორალი გააჩნია და სხვათა შორის უფრო რადიკალური ვიდრე ქრისტიანებს გამოჩნია და ეხლა ნუ ადამიანობაზე თუ მიდგება ლაპარაკი, მე არ მჯერა მალხაზის თუ ახასი როგორც კი ამბატონს, რომ მაგას გოგაშვილის ცოლშვილი ეწოდება. თუმცა ახლა ამას არა აქვს არსებითი მნიშვნელობა, მთავარი არის ის, რომ მთელ საქართველოს არ ეწოდება ეს დოქსოპულო. ამიტომ ყველას ჩვენ თუ ვინმე მიმართ სიბრალული გაგვაჩნია, არის აი ამ დოქსოპულოების ხელიდან დაჭერილი, გაუბედურებული, მოკლული თუ აწიოკებული ოჯახები და თუ ამ ხალხს ვიხილავთ უფლის სამართლის წინაშე, რა თქმა უნდა, ჯერ ეს კიდე არ არის ის, რასაც ველოდებით ჩვენ მართლმსაჯულების ხელით, ეს ყველაფერი ნამდვილად, როგორც რუსთაველსა აქ რა თქვა, მიქმნა მართლისა, სამართლისა, ხესა შეიქმს ხმელსა ნედლადო, აი ესეთი ვარიანტია ჩემო კარგებო. მოკლედ ეს მინდოდა ყველაფერი მეთქვა თქვენთვის და აუცილებლად მინდოდა დამერწმუნებიეთ იმაში, რომ ჩვენი ყოფის მანძილზე უფრო მძიმე შემთხვევებსაც ვნახავთ, ვიდრე აი ეს გოგაშვილი. იქ არის ძალიან ბევრი ნაძირალა, ძალიან ბევრი არაკაცი და არაადამიანი, მოღალატე სამშობლოსი, ვერცერთი რუსეთის აგენტი, ვერცერთი მანჯურის აგენტი ქვეყანას და სამშობლოს ჩვენსაც ისე ვერ დააზარალებს, როგორც ამას გააკეთებს. ერთი გომელაური, ერთი გოგაშვილი, ერთი ლილუაშვილი და ასე შემდეგ რა. ფაქტიურად მე ახლა როდესაც უყურებდი გოგაშვილის ცოლის ვიდეოს, ა დღეს რო ყვირის მისი შვილი, რომ აი დედა ჩემ მალაევი ჩართო გადაარჩინა, თორა მამა ჩემის ლიკვიდაცია უნდოდ მეცინება, ბიჭო, მამა ჩემის ლიკვიდაცია რომ დომოდათ, ისე მშვენივრად გააკეთებდნენ მაგას, მამაშენი უს დაძახებას ვერ მოასწრებდა, ისე დაწვავდნენ მანქანაში. არ უნდოდათ მამაშენის ლიკვიდაცია, მამაშენის დედის მოტყუნა უნდოდათ რა, რომ თელერს დაენახა ეს ყველაფერი და განსაკუთრებით იმ პატარა ვირთხებს, რომლებსაც გულია ესე უცემთ, აი როგორ უცემთ, იცი, აი ესე რომ უცემთ, ტაკ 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 ტაკ, ხომ არ გავასწროთ სამირთხეთიდან? ვიცით, გემი რო იძირება პირველი ვირთხები გარბია, ამიტომ ეს დაანახეს პატარა ვირთხებს, რომ თუ გაიქცევით, იქნებ წაიქცეთ. აი ესეთი მარტივი, ესეთი არაფრის მთქმელი პოლიტიკაა დღეს რეალურად საქართველოში, რომელიც აგებულია ტერორზე და ჯორჯ ორუელის 1984 იმასთან კარიკატურაა, რასაც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა წერს დღეს საქართველოში. რა თქმა უნდა, ჩემო კარგებო, რაც უფრო მეც მოყვებიან საკუთარ თავებზე, რაც უფრო მეც სიტყვიან ამაზე, ხა თქვენ არ ვიცი, უმრავლესობა ვინც ამ ვიდეო ბლოგს ნახავთ, ალბათ წაკითხული გაქვთ მაინც ის ჯორჯ ორუელის 1984, თუ არა გაქვთ წაკითხული, უნდა წაიკითხოთ, იმიტომ ეს ჩვენი მყოფადი რეალობა არის, სადგადის ადამიანური საზღვრები, სადგადის თავისუფლებისა და პირადი მეს შეგრძნების მომენტი და სად არის სახელმწიფო და კარგად არის კლასიფიცირება და ყოფილი, რომელიც არის შიდა პარტიის წევრები, არის გარე პარტიის წევრები, აბსოლუტურად მიუწვდომელია
ისეთი პარტახურული წევრობა ამ პარტიის, აი გოგაშვილი იყო ზუსტად ესეთი ადამიანი რა. მაიმუნის, გორილების, სახეებიანი სამინისტროს ტიპიური სახე. ყასაბი. ყასაბის ხელშია დღეს საქართველოს უსაფრთხოება. დაგკლავთ ყველას, გიტირებთ ყოფის ღმერთს და იტყვის რომ ბოლოს ჩვენ ქვეყანას ასე ჭირდებოდა რუსეთისკენ უარწავსულიყავით. რუსეთში რომ ვიყავით, მოდი ვილაპარაკოთ სიმართლე. აი ესეთი ყასაბიზმი და ვანდალიზმი უფრო რეალურად იყო შეფასებული და უფრო სამართლებრივად იყო აღქმული და ადეკვატური ვიდრე დღეს არის. ანუ რა გამოვიდა? რასთან გვაქვს საქმე? ჩვენ საკუთარი თავის მტრები ვართ. საკუთარ ფესვებს ჩვენი ხელით ვჭრით, კოლექტიური გოგაშვილებით, გომელაურებით, ათასი ნაბიჭვრებით და შემდეგ ამას ვაბრალებთ რაღაცა ჩვენ ჰიპოთეზურ მტერს, რომლისკენაც რო ისროლო, მე რა რუსეთია და იტანს მაგის დედაცვატირი. ამიტომ ვიბოზოთ, ვიჩათლახოთ, ვიპროჭოთ და დავაბრალოთ რუსეთს. ჩვენი მეზობელი ხო რუსეთია და ჩვენ თავში ჩვენ არაფრის შეცვლა არ მოვინდოთ. სახელმწიფოს შენებლობა ჩვენ არ გვინდოდეს. ჩვენი სახლის გარეთ ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი სამშობლო არ ვცნოთ. ნაგავი გადავაგდოთ ურნაში არა, პირდაპირ ქუჩაში. და ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი რუსეთის ბრალია. და გოგაშვილის ნაირი ნაგავი საკუთარ ლოგინებში ავიტანოთ. რაც მაგან გააოცელა იმ უშიშროებიდან, იმ ფაილების მიხედვით, ეს არის საკუთარ ლოგინში სახელმწიფო შემოწვენა. აი, პარალელებს იმედია გააოლეთ. ისი თქმა მინდა და ვისთანა გვაქვს საქმე. დღეს ციხეში მჯდარის კი ცდილობს, აი ნეხშია ბოლომდე, აი აქამდე ნეხშია და დღესაც კი ცდილობს იმას ილაპარაკოს, რომ აი ხედავ როგორი მართალი ვიყავი და მაინც დაგაკომპრომატებთ. აი ესეთი ლაიტმოტივი გასდევს ამ ყველაფერს. ამის თქმა მინდა მე და კიდე რამდენი მინდა რომ ვილაპარაკო, თქვენ კიდე არ წარმოგვიდგენიათ, იმიტომ რომ როდესაც მე შეარგებ უძალებში საფრუდი იქ სამხედრო კონდაზვერ ვარ ასაკეთებდა ბოლოს. აუ, აი ამაზე ცალკეა სალაპარაკო თემა. რასაც სამხედრო კონტრდაზვერო აკეთებდა ქართველი ერის და ქართველი ხალხის წინაშე. კორუფცია, ტყუებით ვაჭრობა, მამაძაღლობა, ყველანაირი კრიმინალის დაფარვა, ნეპოტიზმის წახალისება, ეს ყველაფერი იყო გოგაშვილის ხელიდან გასული. ამიტომ გახდა პატარა კალოშებიანი ბიჭი, აგერ მილიონერი ის არა, განცური. და შეხედეთ, უბრალოდ დააკვირდით მის პორნო ვარსკვლავებით, ესე რო ჯდება სისტემის ქვევით, აი ყველაფერს მეტყველებს. ქართველებს ჩვენ პატრიოტიზმი ვალატობს, თორე გამოუშვით ის წიგნი, რაც გოგაშვილმა გამოიტანა ამის დედავატირე გარეთ ის უშიშროების მასალები და ამ წიგნს დაახატეთ გოგაშვილის სურათი, აი ესე რო არის პოზაში და ზევით უშიშროების გერბი რო არის რა. ისო ტიპიური ფალოსი, გორილის სახის მაგვარი ფალოსი. და დაწაიკითხავთ იქ რო გადმოგხვდათ და შეიძლება თქვენ ახოთ თქვენი მეზობელი როგორ ბოზობს, რომელიღაცა მეზობელს თქვენსას. აგერ კაცი რო გეგონათ, უცებ აღმოჩნდება რომ ნაბიჭვარია. აგერ ახლობელი ვაჟკაცი რო გეგონათ, აღმოჩნდება რომ არის მეტრაკე. და კიდე რამდენი ასეთი. ვიღაცა ბოზია, ვიღაცა ჩათლახია. აგერ ოპატიოსანი ქალი გეგონა, აგერ ვიღაცასთან წეებს. აიცით როგორი დამღლელია ეს ყველაფერი. აგერ ვისაც ახსარებას აბარებდი, თურმე ის გარკვეული მამათმავალი და სოდომიტია. აგერ ვიღაცა საგარეო დაზვერვის თანამშრომელია. აგერ სემიჩკას როყიდის უშიშროების ვირთხაა. აი ესეთ რეალობასთან მოგიწევთ შეხება, როდესაც გოგაშვილის გაწერილი ფაილებს ფაილებზე გეკნებათ წვდომა და ნახავთ. მე მაქვს ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ამას ვეცნობი პროფესიულად, ვწავლობ კიდევაც ქვეყანაში. გარკვეული პერიოდი 3000-ზე მეტი ფურცელი არის რაც მე მაქვს. ინდონეზე დავიღალე ამ ყველაფრის გაცნობით, რომ ღამეები არ მეძინა. დღეს მიდგომა შეცვალე ამ ინფორმაციასთან მიმართებაში და აბსოლუტურად რადიკალურად მიუდექი. და რა თქმა უნდა, ძილიც გამიუმჯობესთ. იმიტომ რომ იქ რო ჩაიხედავ იმას,
ვერ დარჩები გულგრილი რა აქვთ ამ ნაკეთები და რაც არ აქვთ ნაკეთები არ იცით იმიტომ არის ბევრი გრიფირებული ფაილი რომელზეც კოდია და ყველაფრის წვდომა ჩემთვის არ გახდა ხელმისაწვდომი თუმცა ადრე თუ გვიან შეიძლება ის გახდეს ყველაფერი სათქმელი არ არის რა თქმა უნდა არ არის საკუთარ მესაც რო დაძლიო, მაგალითად ამ ბევრი რაღაც თქვა მინდა, მაგრამ ამას არ ვიტყვი. იმიტომ რომ ყველა გოგაშვილის მორალით ვერ იაზრუნებს და ყველა ახლა თუ გაუბრაზდებით თქვათ ხო დღევანდელ ხელისუფლებაზე, ეს იმას არნიშნავს გამოხვიდე და ყველაფერი ილაპარაკო. აი სულ ამის თქვა მინდა და მე. გოგაშვილისთვის კიდე ალალი იყოს, ახლა უფალი კი ამბობს რომ კაცი პატიმარი უნდა მოინახულო და გაჭირვებაში მყოფს უნდა მიუტევო და ვეცი მაგრამ ეგ არის რა. ჩემთვის მაინდამაინც მე ჯერ იმხელა ქრისტიანი არა ვარ რომ აი ამათ ყველაფერი ვაპატიო და მტერი ჩემი მიყვარდეს შეიძლება მიჭირდეს ამის თქმა მაგრამ მე ამას ვერ აღვიქვამ ქრისტეს მცნებებთან ანტაგონიზმში მოსვლას უბრალოდ მე არა ვარ ჯერ ისეთი ადამიანი რომ იმ სიმაღლეზე არა ვარ რომ ამდენე ნაბიჭვარს ამდენე მოალატეს ამდენ მტერს მიუტევ ალბათ ცხოვრების ეტაპზე თუ ღმერთი დაუშვებს იმას რომ რაღაცნაირად გადავაბიჭო ყველაფერი ამას რაღაც დონეზე დავდგე, მაგრამ აი ეტყობა ჩემი გაგება მექნება ამ ცნებების ყოველთვის და ალბათ მინიმუმ ჩემი მტრის მიმართ სიყვარული და პატივისცემა ის იქნება, რომ მათ მიმართ ბოროტება არ მინდება, არ მომინდება, რომ ჩავიდინო. აი სული ამ სიტყვაში, აი ეტყობა ესეთ რაღაცას გავიაზრებ რა მომავალში. იმიტომ რომ მარკუს ავრელიუსი ამბობს, რომ არასოდეს არ მოექცე არაკაცებს და არ უსურვო ის რასაც არაკაცები კაცურკაცებს უსურვებენო რა. და ეს სახელმწიფოებრივი გააზრება მარტო კი არა, ეს არის რაფინირებული აზროვნება იმისა თუ როგორ არ უნდა გაბოროტდე ადამიანი და არ უნდა ჩაგიდრიოს განრისხება. იმიტომ რომ საკუთარი თავი არასოდეს არ უნდა მისცე განრისხება. ჩემი დაჭერა სცადეს ბევრჯერ. ჩემზე მოაწყვეს თავდასხმა. და ათასი სისაძაგლე იკადრეს ჩემ ოჯახთან მიმართებაში. დისკრედიტაციაზე მარტო არაფერს არ ვიტყვი. და როგორც ქვეყანა დავტოვე, მით უმეტეს აქ პედოფილი ითაწყებული ყველაფერი დამაბრალა ამათმა პროპაგანდამ, რომელსაც პირადად გოგაშვილი ხელმძღვანელობდა. და იქ ისიც კი დაწერეს, რომ პარიზში თურმე პედოფილის გულისთვის ვიყავი დაკავებული. და არ ვიცი, მე კიდე შემიძლია აქ აი ეს ჭუჭი გავქიქო, მაგრამ დღეს გოგაშვილი ამ ყველაფერს რასაც ხურდება გვესრო და ფულის ბანკნოტებად რო ასე მიუბრუნებენ, უკანიზე უბრუნებს ამ უბედურებას უფალი. ჩვენის რა დაგვრჩენია, დავდგეთ და უყუროთ უფლის სამართლის აღსრულებას, იმიტომ რომ ეს მხოლოდ დაიწყო. რა მნიშვნელობა აქვს ამას, ვის ხელით გააკეთებს? მე ნამდვილად გითხრათ, რომ უფალთან მიმართებაში არსებობს თავისებური სამართალი აქვს. ღმერთს მე ვფიქრობ, რომ აქვს ძალიან დიდი მრისხანების და ძალიან დიდი რადიკალიზმის ხასიათი აქვს უფალს. ამავდროულად აქვს იუმორის გრძნობა. აქვს უფალს აქვს იუმორის გრძნობა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მისი ხასიათია დღეს ამ 5 წლის მერე თემირლანმა ჩარლიკაშვილის სულო უყური ამას. დათკმით ხო ვერ გეტყვი, მაგრამ შენ ხო ხედავ ამას? როცა ხედავ შენი მამკვლელმა და შენი მკვლელი როგორ მიდის უფალთან სიმართლის მიხედვით ხარობდეს შენი საფლავი და იყოს მშვიდად რამე თუ მნიშვნელობა არ აქვს რა რელიგიაში იქნები. მნიშვნელობა აქვს კანონზომიერებას და კაცთმოყვარეობას. აი სულ ამის თქმა მინდა მე. და იცოდეს ეს ყველამ და ნახოს მთელმა საქართველო როგორ ისჯება ადამიანი. აი მარტო იმიტომ კი არა რომ მოკკლეს, არამედ მთელი ამ 5 წლის განმავლობაში ყოველდღე რო კლავდნენ დედაშენს და მამაშენს სახელმწიფო სახელით, ეს უფრო მტკივნეული და მიუღებელი იყო. რა შეიძლება მის ცოლშვილს მანამდე არ ექნება იტევება და მანამდე არ ექნება სულიერი სიმშვიდე, სანამ ეს მონსტრების ოჯახი სამძიმარს არ გამოთქვამენ. 10 მამის მიერ მოკლული უდანაშაულო ბავშვის მიმართ და ბოდიშს არ მოიხდიან საჯაროდ. ეს პროცესი კი დაიწყეს ირიბად, მაგრამ ღმერთს არ უყვარს მიკი მოკიპო.
ღმერთს უყვარს პირდაპირი ლაპარაკი. ან სინანულით შენ ცოდვებს ჩამოწმენდ, ან და აი ესეთ როგორ გითხრათ, შეფუთულ სიტუაციაში თგები და იღებ რაღაცა თვალთმაქცო მიღავს, რამაც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ დაგაზარალოს, იმიტომ რომ ასეთი მიდგომებით მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავი შეიძლება მოატყო. Umphals veravin ver moatqobs. Ha, ravits me zan teologiuri sheileba ki gamomivida chemi saubare, mara aset moments, aseti shefasebebis gaqoma veri gaushvebti. Adamiani romelis gogashvili, romelis tsdilobda ro qopiliqo mertdan, chede sapatriarkoti, aseti ragatsa ar gamouvida. Gogashvili adamiani romelis tsdilobda ro qopiliqo sazugadoebastan через არჩევნების გაყალბების დენონსაციით ესეთი რაღაცა არ გამოვიდა. გოგაშვილი რომელიც ცდილობდა უცხოელებისთვის მათთვის საინტერესო მასალების გადაცემისთვის ესეთი რაღაცა არ გამოვიდა. იმიტომ რომ არც ერთმა მძიმე კრებულმა მასზე ფსონი არ დადო და მისი დაჭერის შემდეგ ამითი არ შეწუხდა. მოისმინეს და ინტერესდნენ და ეს იყო სულ გოგაშვილის ფუნქცია დამთავრდა იქ. იმის იქეთრა იქნება. ამას გოგაშვილს არავინ არ შეეკითხება. დარჩა საბოლოო ჯამში მხოლოდ და მხოლოდ რისხვის ობიექტი ყველას მიღმა ძველმა აგენტებმაც გაყიდეს ძალაუფლების გარეშე დარჩენილი და ციხეში აღმოჩნდა საკუთარ თავთან მარტო, სადაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდ ხანს გაატარებს იმისთვის, რომ შეიცნოს თავითვის. ამ ყველაფერს ირონიით არ ვლაპარაკობ და არც სიამოვნებით არ ვლაპარაკობ. ჩემი დღევანდელი განხილვა გოგაშვილის ოდიოსთან მიმართებაში მინდა დასრულებულად გამოვაცხადო და აგრეთვე მინდა აქედან უთხრა ქართული ოცნების იმ წევრებს, რომლებიც პატარა ვირთხებად რჩებიან სისტემის ქვეშ პატარა მანქანებად და მიაჩნიათ, რომ თუ რომინცობაა გაუჩნდეთ ეს სურვილი სიმართლის თქმის, აუცილებლად დაიჭებიან. საქმე ცრაში მდგომარეობს გოგაშვილის გარეშე. თუ კაცმა საკუთარი საქმე არ გააკეთე, ერთი ხე არ დარგე, ერთი შვილი არ გააჩინე, შენი სახლი არ ააშენე, რაღაცა დინების წინააღმდეგ თუ არ წადი მინიმუმ, ხო? ყოველთვის დაკტანჯავს იმის შეგრძნება შენი ცხოვრების მანძილზე, რომ შენ ადამიანი არ ხარ. ეს არის ბუნება ადამიანში, ღვთიური, რომელიც შენ ყოველთვის გიკარნახებს შენ მისიას, თუნდაც ის შენ ბევრჯერ უარყო. ეს არის ის მფარველი ანგელოზი, რომელიც შენ დაგიძახებს იმისკენ, რომ აღასრულო საქმე, რომელსაც თვლი შენ, რომ აღსასრულებელია. მნიშვნელობა არ აქვს შენ რა განათლების იქნები, იქნები შენ უმაღლესი განათლების, თუ იქნები შენ სოფლის უბრალო პლებეი ბიჭი. ამას მნიშვნელობა არ აქვს. უმფალი ძალიან მარტივად ლაპარაკობს, სინდისის ხმით ლაპარაკობს. და ყველაზე უკეთ ადამიანმა უწყის საკუთარი თავის შავი თუ თეთრი მხარეების. ადამიანმა უწყის თავის სინდში რა გააფუჭა და რა გააკეთა. ამიტომ შეხედავთ ყველაფერს გამოყენების კუთხით, იფიქრეთ მაგაზე. სად დაუშვით შეცდომები გოგაშვილის გარეშე, ყველას გარეშე, საკუთარ თავთან იფიქრეთ, რა გაკავშირებთ საზოგადოებასთან და სახელმწიფოსთან? თქვენი როლი რა არის ყოველდღიურობაში? იყოთ გამუდმებით ვიღაცის შიშის ქვეშ და იცხოვროთ ამ შიშით, თუ როდის განახორციელებენ თქვენზე რაღაცა ზეწოლის მექანიზმს და დარჩებით თქვენ ულუკმაპუროთ, თუ იფიქროთ იმაზე, როგორ დაიხსნათ საკუთარი თავი ამ მარადიული ტყვეობიდან, მოძებნეთ ამის ფორმები. არათუ პირდაპირ ლიკვიდაციით საკუთარი თავის და საკუთარი სტატუსის, როგორიც ეს დღეს
ქართულ ოცნებაში ხდება, მაგრამ თქვენი იყავით მზად, რომ თქვენი როლი, თქვენი ღვაწლი განახორციელოთ თქვენი ერის წინაშე. Ეს მანდა მაინც გოგაშვილის საქმეს არ ეხება. Უბრალოდ თქვენ ხო პირნათელი უნდა იყოთ საკუთარ მომავალთან, საკუთარ შვილებთან. Თქვენ ხომ უნდა გათელოთ გარკვეული ველი, რომელზეც ვიღაცა გაივლის. Ეს არის ფუნქცია, იმიტომ რომ ჩვენ მამებს თავის დროზე რო ეს ველი სათანადოდ გაეთელათ, შეიძლება ჩვენ დღეს ამ მდგომარეობაში არ ყოფილიყავით, მაგრამ დრომ და ისტორიამ სხვა მოვლენები აჩვენა ჩვენს ქვეყანაში, სხვა მოცემულებები, სხვა გამოწვევები ანახ. Არ შეიძლება ამისთვის ჩვენი მამების თაობა გავლანძღოთ. ჩვენ ამ მოცემულობაში უნდა ვაჯობოთ საკუთარ მამებს, საკუთარი ერის წინაშე ყვაწლით. Და ნათქვამიც არის ეს ურჩევნია მამუსა, რომ ის ურჩევნია მამუსა, რომ შვილი სჯობდეს მამასა. Იფიქრეთ ამაზე. Მე გოგოშვილის გოგოს რო უყურებ და უსმენ ნამდვილი გითხრათ, ხო, მე ჯერა რო საკუთარ მამაზე უკეთესი შვილია. Კარგი ლოგიკის პატრონი შეიძლება განათლებაც კარგია. Მისი ერთადერთი მინუსი არის ის, რომ ესეთი მამა ყავს. Სხვა უბრალოდ რაც არ უნდა ცუდი ყავდეს, ის მისი მამაა და იყვარება. ამიტომ ჩვენ აღმოჩნდებით იმ მდგომარეობაში, რომ იძულებით ის სიყვარულით ვინმე გვიყვარდეს. ჩვენ გუნდა გვიყვარდეს ისეთი ადამიანები, რომლებიც მართლები იქნებიან ბოლომდე, რომლებსაც დაუჯერებთ მისი მართლეში. Და ეს ჩვენ გაგვაძლიერებს ეს შექმნის იდეას და ეს შექმნის სახელმწიფო იდეალიზმს მსახურებისა. აბა რა არის ეს? ჩვეულებრივი მომენტი არის თანაცხოვრების, მოქალაქეებისა და სახელმწიფოს. ასე რომ თუ ჩვენ არ გავიზარდეთ სახელმწიფოებრივად, თუ ჩვენ არ მოგვენიჭა ეგრეთ წოდებული ხარისხი ჩვენი გონების აღმატებისა, ჩვენ ასე შორს ვერ გავფრინდებით. ძალიან მძიმედ გვექნება საქმე და მიგვდის კიდევაც. გამიხარდება ვიღაცის დაჭერა, ვიღაცის მოსპობა, ვიღაცის სკანდალი, გადავიქცევით ჭორიკანაერად, რომელიც ამას ყველაფერს ანდილის ლანჩზე ან ყავაზე უყურებს, როგორც აღსაქმელ სანახაობას. და ასე გაგრძელდება მანამდე, სანამ ჩვენ თვითონ არ აღმოჩნდებით თვითონ ამ უბედურებაში. აი ჩვენ თვითონ აღმოჩენილებს ამ უბედურებაში არ მოგვინდება, რომ სხვამაც ასე მოგვექცეს. რო ჩვენი ტრაგედია არათუ გაიზიაროს, არამედ როგორც სასეირო მომენტს ისე უყურებს. ვიფიქროთ ამაზე. ვიფიქროთ, ადამიანი არ გაჩენილა ერთი დღისთვის, ადამიანი გაჩნდა გარკვეული პერიოდი დედამიწაზე და ყველაზე ჭკვიან ქმნილებად გაჩნდა დედამიწაზე. რა მნიშვნელობა აქვს სიცოცხლის ფორმა, როგორ მოვიდა აქამდე? მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა მისია დაეკისრა მას თავისი დაბადებიდან თავის გარდაცვალებამდე. A წერტილიდან B წერტილამდე. Ეს არის პუნქტი საბოლოო გაჩერებისა, გარდაცვალების პუნქტია B პუნქტი. B ქვე პუნქტი არ უნდა გახდეს. ანუ A წერტილიდან B წერტილამდე რაღაცა კიდე გაჩერება არ უნდა შექმნა, სადაც სიცოცხლეში ცოცხლადვე მოკვდები, როგორც გოგაშვილი მოკვდა. აი ამის თქმა მინდა. პროპაგანდაც ყველაფერს ნუ აქცევთ, ნუ იფიქრებთ იმას, რომ გადარჩენა და ხსნა საკუთარი სიტყვებით, საკუთარი საქციელის გამართლებაში. თორემ ერე საბოლოო ჯამში უფალი დააბრუნებს თავის ხურდებს და დააბრუნებს ძალიან მძიმედ. ძალიან მძიმედ. მე მაგალითად მქონია ცხოვრებაში ესეთი მომენტი, ადამიანს რომელსაც მე ვარჩენდი გადავარჩინე ერთი ორჯერ გალახვას, გადავარჩინე ჯარში, იმიტომ რომ მეძაობაზე წაუსწრებენ ბოზობდა საკუთარ მეგობრებს, რა. Და მიწვეული კუ პრემია ერიცხებოდა ამის გულისთვის. Და რა იყო? რა გააკეთა, იცით? საბოლოო ჯამში რო დაჭირდა ქვა და მარტყავს უკან თავში კაცი, რომელიც გალახვას გადავარჩინე. არა, რო დაჭირდა მეთაურის დავალებით ეს გაგე, ესეთი ბუნება აქვს ადამიანს. კუდამორიელის არის. იცით როგორ დასაჯაღმეთ, რა? ესეთი ადამიანი ესეთი აკუმულატორი გაუსხდა და საკუთარ შვილთან ერთად დააბრმავა. პირველი შეგრძნება მქონდა, რომ ბავშვი შემეცოდა. თორე ასეთ ადამიანებს სიბრმავე ვერაფერს ვერ უზამს, იმიტომ რომ ისინი მანამდედაც ბრმები იყვნენ. ამიტომ ნუ გაგაჩერებთ თქვენი შინაგანი ხმა,
თუ თქვენ გადაწყვეტილი გაქვთ რომ აკეთოთ სიკეთე, ნუ ველოდებით სამაგიეროს. აი სულ ამის თქმა მინდა მე და ალბათ რა ვიცი, მერე ბუნებაც და კარმაც ისე ტრიალებს კაც უბრიობაში, რომ არ დაკარგავს არც თეთს და არ შავს. აი ეს ნათელი მაგალითია და აი მახსოვრით გუგაშვილის მაგალითი, თუ როგორ შეიძლება ადამიანი დაეცეს ქვევით და თუ როგორ შეიძლება მის ირგვლივ გაქრნენ ეგრეთ წოდებული მეგობრები. მე დღეს გუგაშვილზე საუბარი დავასრულე. დანარჩენი ყველაფერი არის თეატრი, რაც ხდება, რაც მოხდება. ამიტომ გაემიჯნეთ ამ თეატრს, ნუ გახდებით ამ უსარგებლო სანახაობის მაყურებლები, ნუ გაამდიდრებთ ამ მასხარად ქცეულ ტელევიზიებს, რომლებიც იკვებებიან სხვისი უბედურებით. სულ ეს არის მთელი ამ ხნის განმავლობაში ამ თემაზე საუბრისგან მხოლოდ ამიტომ ვიკავებდი თავს, გისურვებთ წარმატებებს და აუცილებლად ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინც ამ ვიდეო ბლოგს ნახავთ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, იმიტომ რომ გოგაშვილი ციხეში ზის, მაგრამ მისი დატოვებული იდეით ჩვენაირი ადამიანების სიტყვა ყოველთვის იბლოკება და ყოველთვის გარიყულია, რომ ალტერნატიულმა აზრმა არაჯობოს ამათ პროპაგანდას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული თქვენგანი, ამიტომ გააჭირეთ ქვემოთ ხელი და გამოიწერეთ ჩემი არხი. ღამე მშვიდობისა, გისურვებთ მშვიდობას. კვარავდეთ ღმერთი.